დიახ, 99% მსოფლიო მოსახლეობის პირველი მალა აქვს არასწორ პოზიციაში. ეს დამტკიცებულია კვლევებით. არა, მხოლოდ იმან უნდა ჩაიტაროს, ვინც ზრუნავს თავის ჯანმრთელობაზე და გააზრებული აქვს, რომ ეს პროცედურა მას აუცილებლად ჭირდება. პირველი მალის სწორ პოზიციაში დგომა აუმჯობესებს ტანდეგობას, აუმჯობესებს სისხლის მიწოდებას თავის ტვინისთვის, გაცილებით ამცირებს ინსულტის განვითარების რისკს, ხსნის დაძაბულობით გამოწვეულ თავის ტკივილებს და ასევე ხსნის დაძაბულობას და ტკივილს კისრის არეში. 2 წლიდან 80 წლის ასაკამდე. დიახ, 99% მსოფლიო მოსახლეობის პირველი მალა აქვს არასწორ პოზიციაში. ეს დამტკიცებულია კვლევებით. არა, მხოლოდ იმან უნდა ჩაიტაროს, ვინც ზრუნავს თავის ჯანმრთელობაზე და გააზრებული აქვს, რომ ეს პროცედურა მას აუცილებლად ჭირდება. პირველი მალის სწორ პოზიციაში დგომა აუმჯობესებს ტანდეგობას, აუმჯობესებს სისხლის მიწოდებას თავის ტვინისთვის, გაცილებით ამცირებს ინსულტის განვითარების რისკს, ხსნის დაძაბულობით გამოწვეულ თავის ტკივილებს და ასევე ხსნის დაძაბულობას და ტკივილს კისრის არეში. 2 წლიდან 80 წლის ასაკამდე.